გოგებაშვილის ქუჩაზე მიმყოფებით ახლა ჩვენ, სადაც სულ რამდენიმე წუთის წინ იყო ორმხრივი სროლა, მოკლულია ერთი და დაჭრილია ორი ადამიანი. მთავარი არხის ინფორმაციით სროლა მოხდა სწორედ გოგებაშვილის ქუჩაზე, ლავერას კაფეს მიმდებარე ტერიტორიაზე, როგორც თვითხილველი და ჩვენი წყარო გვაწვდის ინფორმაციას. ორმხრივი სროლის დროს დაჭრილია ერთ-ერთი პირი, რომლის სახელი და გვარი არის გიჩო მარგველაშვილი. საინტერესოდ განვითარდა მოვლენები, რადგან როდესაც ცეცხლი გახსნა ერთმა მხარემ, მეორე პირი, რომელიც უშუალოდ იყო ადრესატი და რომელსაც ესროდნენ, ის იმყოფებოდა ეგ დაცვასთან ერთად და სწორედ დაცვის პირად მათ დაცვამ გაისროლა ასევე იარაღიდან და ადგილზე მოხდა ერთ-ერთი თავდასხმელის ლიკვიდირება. ხედავთ თქვენ ადგილზე თუ რა ხდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს რამდენიმე ჯგუფი იმყოფება ახ ადგილზე, როგორც საპატრულო პოლიცია, ასევე კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები და ასევე აქ იმყოფებიან საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურიდან მახანძრე მაშველები. ძალიან მჭიდროდ არის დასახლებული აქ მიმდებარე ტერიტორია ორივე მხრიდან, შეიძლება ითქვას ქუჩის ყველა მხრიდან. აღნიშნულ ადგილს კონტროლდება ვიდეო კამერებით, აქვე არის მაღაზიები, თავად ობიექტი, სადაც მოხდა სროლა. მე ვთქვა ოპერატორს, რომ კადრში გაჩვენოთ, რომ მუშაობდა ის ადგილი, სადაც განხორციელდა სროლა, არის თავიდან ბოლომდე კამერების აღჭურვილი მიმდებარე ტერიტორია. შესაბამისად ძალიან მარტივი უნდა იყოს ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებისთვის, რომ ცხელ ყვალზე გავიდნენ დანაშაულზე. როგორც ხედავთ, არის ერთი მოკლული, რომელიც აქედან ძალიან ძნელია დანახვა, თუმცა ამ დრომდე არ გადაუსვენებელ. ხო, შეფასი შესაბამისი მანქანა, რომელიც სამხარაულის ექსპერტიზის ბიურო აგზავნის ხოლმე, ის არ მოსულა აქ ადგილზე და შესაბამისად ჩვენ არ ვიცით ჯერჯერობით გადაუსვენებია თუ არა, თუმცა ახლა ვიზუალურად რა საკნამდულად შედარი გადასვენებული არ არის. დაჭრილია მას მოკლულს გადა არის კიდევ ორი დაჭრილი, რა გახდა სისხლიანი გარჩევის მიზეზი და დაპირისპირების მიზეზი, ეს ბუნებრივია, უცნობია. მიმდებარე ტერიტორიას თავიდან ბოლომდე არის ყვითელენტებით შემოსაზღვრული. ჩვენ არ გვეძლევა უბრალოდ ამ ტერიტორიის მიღმა, გადასვლა და მუშაობის განხორციელება, მუშაობის შესაძლებლობა. თქვენ ხედავთ აქ, რომ კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები არიან, რომლებიც სავარაუდოდ ცდილობენ გაარკვიონ დეტალები, თუ რა მოხდა ადგილზე. ჩვენ მე ვეცდები, რომ გავესაუბრო აქ ადამიანებს, რომლებიც უბრალოდ არიან შეკრებილები, დაუსვათ კითხვები მათ უშუალოდ, თუ იციან რა მოხდა და როგორ განვითარდა მოვლენები. ძალიან დიდი ბოდიშის მოხდა, თუ იცით რა მოხდა, რა მე შეგიძლიათ გითხრათ, როდის მოხდა სროლა? ახლა გამოვიდა, გავიგეთ და აკაც ხორო. ახლა გამოვიდა. არც ის არიცით რამდენი დაჭრეს, რამდენი? არა, არ ვიცი რა. დაჟე იქით უშუალოდ თქვენ თუ შეგიძლიათ დაგვეაპარაკოთ რა, რამე დაინახეთ. გარდაცვლილი ადგილზე არ გადა. არა, ამინახავს სხვაგან. მოკლულია ერთი, შეგიძლიათ ეს და დეტალებზე ბუნებრივია არსაუბრობენ მიმდებარე ტერიტორიაზე მყოფი მოქალაქეები, რომლებმაც ის უკვე რამდენიმე წუთია აქ იმყოფებიან, თუმცა ფაქტი არის ერთი და ჩვენ ხელთასებული ინფორმაცია არის ასეთი, რომ არის ერთი მოკლული და ორი დაჭრილი. მიმდებარე ტერიტორია სრულიად არის გადაკეტილი. სამწუხაროდ ჩვენ არ გვეძლება გადაადგილების შესაძლებლობა ყვითელენტის მიღმა, თუმცა სხვა სურათს შემოგთავაზებით და გაჩვენებით ალბათ უფრო მეც. შინაგან საქმეთა სამინისტრო, რა თქმა უნდა, დეტალებზე არ საუბრობს, უცნობია დააკავეს თუ არა ვინმე. ძალიან ბევრი მოქალაქეა, მათ შორის და პოლიციელი, უშუალოდ შემთხვევის ადგილზე. მიმდინარეობს თუ არა კონკრეტული საგამოძიებო მოქმედებები, ამის თქმა ძალიან ძნელია, რადგან ექსპერტ კრიმინალისტები არ ჩანან. ყოველ შემთხვევაში აქ არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა დეპარტამენტი მობილიზებული, მაგრამ ექსპერტ კრიმინალისტები და კინოლოგთა ჯგუფი ჯერჯერობით არ მოსულა. არადამ ეს ორი დანაყოფი მნიშვნელოვანია ამ დროს, რათა მკვლელობის და სისხლიანი გარჩევის გახსნა ცხელ ყვალზე მოხდეს. ასეთია ვითარება ამ წუთებში გოგებაშვილის ქუჩაზე. ჩვენ ბუნებრივია რჩებით ადგილზე, ვეცდებით გავარკვიოთ უფრო მეტი დეტალი. ჩვენი ინფორმაციით დაჭრილი არის გიჩო მარგველაშვილი, რომელიც თავად ამ უბნის მკვიდრია. მოკლულის მოკლულთან დაკავშირებით ინფორმაცია არ გვაქვს, თუმცა ვიცით, რომ მას შემდეგ, რაც ცეცხლი გახსნეს, დაცვასთან ერთად იმყოფებოდა ერთ-ერთი პირი და სწორედ დაცვა ამ განახორციელა საპასუხო სროლა და ამ საპასუხო სროლას ერთი პირი ემსვეპლა. ჩვენ ჩვენებით ბუნებრივი ადგილზე და ვეცდებით, რომ უფრო მეტი დეტალი გავარკვიოთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. აღსანიშნავია, რომ გასული ორი კვირის განმავლობაში ქალაქის ცენტრში ეს არის მეორე სისხლიანი გარჩევა. ერთი მოხდა უშუალოდ ჩატბერაშვილის ქუჩაზე, სადაც საქართველოს პარლამენტის დეპუტატის და შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის ძმა დემურ ხაბულიანი დაჭრეს, რომ ჯერ მანამდე თავს დაესხნენ. ასეთია სიტუაცია ახლა ვერაზე.
გოგებაშვილის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც როგორც გითხარით, სულ რამდენიმე წუთის წინ ორმხრივის სროლის დროს დაიღუპა ერთი და დაიჭრა ორი პირი. დაკავებული თუ არა ვინმე ჩვენთვის არის უცნობი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ადგილზე არის მობილიზებული, ჩვენ ჩვენით ადგილზე და ვესწრებით, რომ უფრო მეტი დეტალი შემოგთავაზოთ უშუალოდ 9 საათზე მთავარი რახის მთავარ გამოშვებაში.